გაეროს უშიშროების საბჭომ ჩრდილოეთ კორეას ახალი სანქციები დაუწესა. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მომზადებული რეზოლუცია წევრმა ქვეყნებმა ერთხმად მიიღეს. ფხენიან სანქციები ბალისტიკური რაკეტების გამოცდის გამო დაუწეს და აღნიშნული რეზოლუცია ჩრდილოეთ კორეისთვის ნავთო პროდუქტების ექსპორტის 99%-ის აკრძალვას გულისხმობს. გაეროს მიერ მიღებული ახალი შეზღუდვები აფართოებს ემბარგოს და ფხენიანს კიდევ უფრო ურთულებს შესაძლებლობას მიიღოს პროდუქცია საზღვარგარეთიდან. აქვე დოკუმენტში ნახსენებია 19 პირი, რომლებსაც საბანკო აქტივები გაეყინათ. ზიაში მოხვდა ჩრდილოეთ კორეის სახალხო შეიარაღებული ძალების მთელი სამინისტრო. გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე განცხადება გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელმა ნიკი ჰეილიმ და კოლეგებს სწორი გადაწყვეტილების მიღებისთვის მადლობა გადაუხადა. აქვე ჰეილიმ აღნიშნა, რომ დაწესებული სანქციები ფხენიანის ქმედებების პასუხია. ჩრდილოეთ კორეამ ჩვენი მხრიდან მსგავსი დამოკიდებულება საკუთარი ქმედებებით დაიმსახურა. ჩვენ შევთავაზეთ მათ აირჩიათ მშვიდობიანი გზა, მაგრამ ფხენიანმა იზოლაცია აირჩია. გაერო კიმის რეჟიმს სანქციებით პასუხობს. იმ შემთხვევაში, თუ ჩრდილოეთ კორეა ბალისტიკური რაკეტების გამოცდას გააგრძელებს, ეს სანქციები გამკაცრდება. მე მინდა მადლობა გადავუხადოთ ჩემს კოლეგებს ამ მნიშვნელოვანი ზომების მიღებისთვის. ჩვენ გავაგრძელებთ მათ წინააღმდეგ ბრძოლას, რადგან ფხენიანი თანამედროვე სამყარო With actions. ფხენიანისთვის ნავთო პროდუქტების ექსპორტის რაოდენობა წლიურად 500,000 ბარელით განისაზღვრა, ნედლი ნავთობის კი წლიური 4 მილიონი ბარელით. ჩრდილოეთ კორეამ კონტინენტშორისი ბალისტიკური რაკეტა 29 ნოემბერს გამოსცა. ბალისტიკური რაკეტა იაპონიის წყლებში დაეშვა და საყოველთაო უკმაყოფილება გამოიწვია. მიუხედავად საერთაშორისო სანქციებისა, კიმ ჩენ ინის მთავრობამ უკვე ათობით ბალისტიკური რაკეტა გამოსცა და ფხენიანის თქმით, ბირთვული იარაღი უკვე მზად არის შეერთებული შტატების ტერიტორიასაც მისცდეს. ამ დღეებში მთელი მსოფლიოს ბავშვები სანტა კლაუს და მის საჩუქრებს ელოდებიან. ამერიკელი სამხედროები კი სანტას გადაადგილებას თვალს პლანეტის მასშტაბით ადევნებენ. შესაბამისი ონლაინ სერვისი ჩრდილოეთ ამერიკის სამხედრო კოსმოსური თავდაცვის სამეთაურო შტაბმა ამოქმედა. სერვისის მეშვეობით სანტას მიერ დარიგებული საჩუქრების რაოდენობის დათვლაც შეიძლება. სანტას ტრეკინგის ინტერნეტ პროექტი 2007 წლიდან არსებობს, თუმცა ამერიკელი სამხედროები ბავშვების მიერ სანტასთვის გაგზავნილ წერილებს იქამდე 10 წლეულების განმავლობაში პასუხობდნენ. ტრადიცია სათავეს 1955 წლიდან იღებს, როდესაც ერთ-ერთმა გაზეთმა სანტა კლაუსის საკონტაქტო ნომრად შეცდომით სამხედრო შტაბის საიდუმლო ნომერი მიუთითა. ბავშვებმა ამ ნომერზე რეკვა დაიწყეს, სამხედროებმა კი გადაწყვიტეს მათთვის იმედი არ გაეცრუებინათ. ტროპიკულმა შტორმმა სამხრეთ ფილიპინებში 90 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. რამდენიმე ათეული ადამიანი კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. დაზარალებულების დასახმარებლად სამაშველო სამსახური, ჯარისკაცები, პოლიცია და მოხალისეები არიან მობილიზებული. ისინი საკომუნიკაციო სისტემების აღდგენას ცდილობენ. ფილიპინებზე წყალდიდობა შტორმმა გამოიწვია. ქვეყანაში ევაკუაციის 608 ცენტრია გახსნილი. სინოპტიკოსების ინფორმაციით, ძლიერი წვიმა მდინარის ადიდების მიზეზი გახდა. წყალმა საცხოვრებელი სახლები და ბრინჯის მინდვრები დააზიანა. რამოდენიმე პორტში შეზღუდული იყო ნავებით გადაადგილება. 6500 მგზავრი ადგილობრივ პორტებში სტიქიის შედეგებს ელოდება. ფილიპინებს წლის მანძილზე დაახლოებით 20 ტაიფუნი ატყდება. თავს გასულ კვირას სტიქიურმა უბედურებამ 46 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. 2013 წელს კი ტაიფუნს 8000-მდე ადამიანი ემსხვერპლა. 200,000 მოქალაქე კი საცხოვრებელი ადგილის გარეშე დარჩა. ორი ოსკარი, სამი ქორწინება, შვილები, შვილიშვილები. თუმცა ეკრანის მეფის ჰენრი ფონდას ოჯახში დაბადებული ჯეინ ფონდას ცხოვრებისეულიცა წინას არ გაწერილი არ ყოფილა. მან საკუთარი თავი თავადვე შექმნა და სახელი და დიდება საკუთარი შრომით მოიპოვა. დღეს 21 დეკემბერს ჯეინ ფონდა 80 წლის გახდა. მისი დრო მაშინ დადგა, როდესაც ამერიკა მძიმე კრიზის განიცდიდა. ჰოლივუდში გაჩნდა მოთხოვნა არაჩვეულებრივი გარეგნობის და ასევე არაორიგინალური ნიჭის მქონე მსახიობ ქალზე. ასეთი ქალი ჯეინ ფონდა იყო და თავისი პირველი ოსკარი მანკოჩის მეზავის როლის შესრულებით მოიპოვა. მეორე ოსკარი ფონდას ვიეტნამის ომის ვეტერანზე გადაღებული ფილმისთვის მისცეს.
თავის მთავარ თვისებად შეინფონდა ადრეს და ახლაც მტკიცე ხასიათის ქონა სასახელებს, რამაც მას ცხოვრების მძიმე პერიოდების გადალახვა შეაძლებინა. ამ დონის და რანგის მსახიობი ქალებიდან კი შეინფონდა ერთადერთმა შეძლოს საკუთარი ასაკი გლამურულად და სექსუალურადაც ექცია. სწორედ ამიტომ შეინფონდამ ინტერვიუში თქვა, რომ მისთვის საუკეთესო დრო აწყდა. ამერიკელმა სამართალდამცველებმა სან-ფრანცისკოში დაგეგმილი ტერაქტი აღკვეთეს. პოლიციამ ტერორიზმის ბრალდებით ყოფილი სამხედრო დააკავა, რომელიც სამართალდამცველების ინფორმაციით სატვირთო მანქანით მოქალაქეებზე თავდასხმას გეგმავდა. 26 წლის ევერე და არონ ჯეიმსონი შეერთებული შტატების ფლოტის ყოფილი წევრია. გამოძიების ინფორმაციით თავდამსხმელს სურდა ისლამური სახელმწიფოსთვის მხარდაჭერა გამოეცხადებინა. ეჭვმიტანილის სახლის ჩხრეკის და სამართალდამცველებმა ცეცხლსასროლი იარაღი აღმოაჩინეს. იარაღთან ერთად გამოძიებამ წერილია მოიღო, სადაც თავდამსხმელი ისლამურ სახელმწიფოს მიმართავდა. აღსანიშნავია, რომ ყოფილ სამხედროს FBI აკვირდებოდა. FBI-ის გამომძიებელი თავდამსხმელს ისლამურ სახელმწიფოსთან კავშირში მყოფი პირი ეგონა. სწორედ ამიტომ მან გამომძიებელს საკუთარი გეგმები გააცნო.